საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით იანვარში მედიკამენტების ღირებულება 7.3% არის გაზრდილი. ფასები ასევე გაზრდილია სურსათსა და უალკოჰოლო სასმელებზე, ხოლო ალკოჰოლური სასმელების ფასები 6% არის მომატებული. ფასების ზრდის ერთ-ერთი მიზეზი დოლართან მიმართებით ლარის გაუფასურებაა. ფასები აქციზის გადასახადის მატების გამო თამბაქოს ნაწარმზეც არის გაზრდილი. მოქალაქეების შეფასებით ფასების ზრდა მათი ოჯახის ბიუჯეტზე უკვე აისახა. მედიკამენტები, პროდუქტები, ყველაფერი გაზირებული. ვერაფერ წამალს ვერ ვყიდულობ. აბსოლუტურად. ძალიან არის მომატებული, კატასტროფულად, ბევრ 100% იქნება გაზრდილი. მედიკამენტები ლამის ორმაგი მივეც 20% არის გაზირებული. მედიკამენტებზე რა შეკრიათ? მედიკამენტებს გაზირებული 10%. საქართველოს ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური ეროვნული ვალუტის ინფლაციაზე პასუხისმგებლობას ეროვნულ ბანკს აკისრებს. მისი თქმით, ფასების საერთო დონეს ეროვნული ბანკი აკონტროლებს. იანვარში ლარის გაუფასურების გამო ეროვნულმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკა გაამკაცრა, რაც მიზნად მოსალოდნელი ინფლაციის შემცირებას ისახავდა. რაც შეეხება ინფლაციას, ჩვენ ისედაც ვამბობდით, რომ ინფლაციის მაჩვენებელი იყო დაბალი, მაგრამ მოგეხსენებათ, თქვენ თავად ბრძანეთ, მე ამდენითაც მქონდა კომუნიკაცია ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან. ეროვნული ბანკი აკონტროლებს სიტუაციას და ის მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. 4%. საპარლამენტო უმრავლესობის წევრის გედევან ფოფხაძის შეფასებით, ფასების ზრდიდან გამომდინარე პენსიის 10 ლარი ზრდა საკმარისი არ არის და ამხრივ მუშაობა უნდა გაგრძელდეს. ფოფხაძის შეფასებით, საყოველთაო დაზღვევის არსებობა საკმაოდ მნიშვნელოვანია. პენსიების ზრდა უნდა იყოს რეალურად სახელმწიფოში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამოცანა, იმიტომ რომ ეს არის სოციალური ფენა, რომელსაც ჭირდება გარანტიების სისტემის შექმნა, მაგრამ ჩვენ მქონდა ელემენტარული არჩევანი საყოველთაო ჯანდაცვა ყველასათვის და სოციალური პაკეტის ამ კუთხით ორიენტირება, ან თქვათ უფრო მაღალი პენსიები. მესმის 10 ლარი ცოტაა, მაგრამ საყოველთაო ჯანდაცვა იყო ძალიან მნიშვნელოვანი მთლიანად ქვეყნისთვის და ყველა მოქალაქისთვის. საპარლამენტო უმცირესობის წარმომადგენელ მიხეილ მაჭავარიანის შეფასებით, ფასების ზრდა მთავრობის არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია. ყველას გახსოვს, რა დაპირებებით მოვიდა ივანიშვილი და მისი მთავრობა. ლამის ყველაფერი მუქთა უნდა ყოფილიყო ამ ქვეყანაში. დიახ, არ შემშლია სიტყვა მუქთა, იმიტომ რომ ეს ყველაზე პოპულარული იყო 3 წლის წინ, რომ იქნებოდა უფასო ფული, რომ იქნებოდა უფასო კრედიტები, რომ იქნებოდა ბენზინი, რომელიც რამოდენიმე თეთრი ეღირებოდა. დღეს ჩვენ საპირისპირო პროცესი გვაქვს, ყველაფერი ძვირდება, მათ შორის კომუნალური გადასახადებიც. სამომხმარებლო პროდუქტებზე ფასების მატება მომავალ თვეში შესაძლოა გაგრძელდეს, რაც ბუნებრივი აირის ტარიფის შესაძლო ზრდამ შეიძლება გამოიწვიოს.